დამტკიცებენ თუ არა ზურაბ პოლულიკაშვილს მეორევად იდგა ეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალურ მდივნად. ეს ცოტა ხანში გახდება ცნობილი, ამისთვის კი გენერალური ასამბლეის მონაწილეთა 2/3-ის მხარდაჭერა საჭირო. ხმის დათვლის პროცედურები ამ წუთებში მიმდინარეობს. გადაწყვეტილება გენერალურმა ასამბლეამ 24 სესიაზე უნდა მიიღოს, რომელსაც მადრიდი მასპინძლობს. ღონისძიებას ეკონომიკის მინისტრი, მისი მოადგილე, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე და ტურიზმის ადმინისტრაციის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი ესწრებიან. სოფო ბერიძე გვერდება ესპანეთიდან. ლევან, მიუხედავად იმისა, რომ ზაფხულში უკვე მიიღეს გადაწყვეტილება მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის წევრებმა, რომ გენერალურ მდივნად აირჩიეს ზურაბ პოლულიკაშვილი, დამტკიცებასაც ერთგვარად შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად არჩევნების დანიშნულება აქვს და სწორედ ახლა მიმდინარეობს ეს პროცედურა და ახლა ხდება ხმის მიცემის პროცესი ზურაბ პოლულიკაშვილის მეორე ვადით ამ თანამდებობაზე დამტკიცებისთვის. უშუალოდ ხმის მიცემის პროცესი არ გახლავთ ელექტრონული და შესაბამისად ჩვენ ამ დრომდე ველოდებით, ეს იქნება მიღებული საბოლოო გადაწყვეტილება, თუმცა გეტყვით, რომ ზაფხულში ოცეთ შედგა არჩევნები ზურაბ პოლულიკაშვილი გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალურ მდივნად. მეორე ვადით უკვე აირჩიეს, ახლა ველოდებით დამტკიცების ღონისძიების დასრულებას. თუ საბოლოოდ ზაფხულში მიღებული გადაწყვეტილების ერთგული დარჩება ყველა, შესაბამისად ზურაბ პოლულიკაშვილი მეორე ვადით იქნება არჩეული გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გენერალურ მდივნად. ეს კი ნიშნავს, რომ თუ ეს ასე მოხდება, საქართველო 2025 წლამდე მეორე დუხელმძღვანელებს ტურიზმის ინდუსტრიაში ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ორგანიზაციას, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიო ტურიზმის პოლიტიკას განსაზღვრავს. გეტყვით, რომ ველოდებით სწორედ დამტკიცების ღონისძიების დასრულებას, თუმცა ასევე გეტყვით იმას, რომ ხვალაც არანაკლებ მნიშვნელოვანი დღე გახლავთ, რადგან პირველად საქართველო უკვე ხვალ იქნება დამტკიცებული მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის აღმასრულებელი საბჭოს წევრად. ქართული მხარე გვეუბნება, რომ ამას ისტორიული მნიშვნელობა აქვს, რადგან როგორც გითხარით, ეს მოხდება პირველად, როდესაც საქართველო იქნება ამ ორგანიზაციის აღმასრულებელი საბჭოს წევრი. ქართული მხარე ამბობს, რომ ეს საქართველოს აღიარება გახლავთ, ეს არის პატივი და პასუხისმგებლობა, ასე ამბობენ საქართველოს წარმომადგენლები, რომლებიც აქ მადრიდში იმყოფებიან. 115 სესია უნდა შედგეს ხვალ და გეტყვით კიდევ ერთხელ, რომ პირველად საქართველო ხვალ უკვე იქნება დამტკიცებული აღმასრულებელი საბჭოს წევრად. საბერძნეთში გამართულ არჩევნებზე აღმასრულებელი საბჭოს წევრად საქართველო უკვე აირჩიეს ევროპის სხვა 5 ქვეყანასთან ერთად. მადრიდში ახლა სწორედ მიმდინარეობს ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის 24 სესია და ჩვენ ამ დრომდე ველოდებით საბოლოო გადაწყვეტილებას, რომლის შემდეგაც გაირკვევა ზურაბ პოლულიკაშვილი დამტკიცდება თუ არა მეორე ვადით გენერალურ მდივნად და შეგახსენებთ იმასაც, რომ ზაფხულში გამართული არჩევნებისას ის უკვე აირჩა გენერალურ მდივნად, თუმცა მთავარი ღონისძიება არის მიმდინარეობს სწორედ ამ წუთებში.